Socialurat daudzvel 8500 batumel ojakhs 40 lariani sasursato vaucheri gadaetsema. Khalakis byudzhetses 340000 lari daujdeba gadatsqodileba tsotakhnis im batumis sagrebulo miigo. Initsiatorebma gadatsqodilebis autsilebloba sakurorto sezonze fasebis matebit daasabutes. Opozitsia amomchevlis moskedvis stelobaze saubrobs. Sagrebulo sxtomas metsri arkhis batumis byuros reportiori Natia Roqatsesreboda romelis akhla pirdapir etershi isaubrobs. Detalebit Natia mogesalmebit tegismit. 3 კილოგრამი ბრინჯი, 2 კილოგრამი ბიწიწიპურა, 2 ლიტრი ზეთი, ხორბლის ფქვილი 10 კილოგრამი, მაკარონი 1 შეფუთვა 5 კილოგრამი, შაქარი 5 კილოგრამი, მარილი 500 გრამი და ჩაი 100 გრამი. ეს იმ პროდუქტების ჩამონათვალია, რომელსაც ბათუმის თვითმართველობა სოციალურად დაუცველ მოსახლეობას დაურიგებს. ოპოზიციამ საკრებულოს ეს გადაწყვეტილება გაჭირვებული მოსახლეობის მოსყიდვის ფაქტად შეაფასა. Шаршан 38 миллиони вераითვისა ქალაქის ბიუჯეტმა და თუ შარშან მე კითხავს რომ შარშან არ ჭირდებოდა ამ ხალხს სასუსალო პაკეტი, ეს არის მოსახლეობის მოსყიდვა და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება პირდაპირ. ჩვენ საკუთარ ქალაქებად და საკუთარ სეზონის დროს მაქსიმალურად ხდება ხოლმე სასუსალო პროდუქტებზე ფასების მატება. ესეთი გარკვეული კომპენსაცია. ეს ყველაფერი უკავშირდება საკურორტო სეზონთან დაკავშირებით ზუსტვირა რაიონში ფასების ზრდას. შეგვიძლია მოიპოვოთ შესაბამის სტატისტიკაც, იგივე თუნდაც სხვა ქალაქებთან მიმართებაში, იგივე ის იქნება თბილისი თუ ქუთაისი, თუ შეადარებთ ფასებს, მარტივად ნახავთ, რომ დაახლოებით 20-30%-იანი ფასების ზრდა არის დაფიქსირებული ქალაქ ბათუმში. გამომდინარე 10-დან ეს ფასების ზრდა სოციალურად დაუცველი მოსახლეობისათვის ყველაზე უფრო მტკივნეულად აისახება. ნახევარი მილიონი ლარით გაიზარდა დღეს ქალაქ ბათუმის ბიუჯეტი. ეს ნახევარი მილიონი მოხმარდება სოციალურად დაუცველი მოსახლეობის ვაუჩერების შეძენას და ასევე ქალაქ ბათუმის გამწვანებისა და ლანდშაფტური დაგეგმარების სამსახურის ოფისის რეაბილიტაციას. გარდა ამისა, დღეს ბათუმის საკრებულომ ასევე დაამტკიცა ორი ახალი მონუმენტის შეძენისთვის თანხა, თუმცა ჯერჯერობით გაურკვეველია სადა იდგმება ბათუმში ეს ორი ახალი მონუმენტი და რა მონუმენტები დაიდგმება. ესეც არის გაურკვეველი. მხოლოდ თანხა დაამტკიცა საკრებულომ. დიდი მადლობა, მაყურებელ შევახსენე პირდაპირ ეთერში ბათუმიდან ნათია როყვა საუბრობს.